BMG. Apple's Technics Magazine is the only Taiwanese production of the Taiwanese iPhone 8, iPhone X, iPad და Apple-ის სხვადასხვა აქსესუარები. iStyle ის ადგილია, სადაც Apple-ის პროდუქციის სრული ასორტიმენტის ნახვას ნამდვილად შეძლებთ. კომპანია ქართულ ბაზარზე პირველად 2016 წელს გამოჩნდა და მომხმარებელს პროდუქციის გარდა პროგრამული უზრუნველყოფის მომსახურება შესთავაზა. Თქვენთვის სასურველი პროდუქტის შერჩევასთან ერთად თუ ტექნიკური დახმარებას დაგჭირდებათ iStyle-ის გუნდის მომსახურებით, ამ შემთხვევაშიც ისარგებლებთ. ჩვენი მაღაზია არის Apple-ის პროდუქციის რეალიზატორი საქართველოში. შესაბამისად, ძირითადი პროდუქცია არის Apple-ის ტექნიკა და Apple-ის ტექნიკასთან დაკავშირებული პროდუქტები, როგორც არის ტექნიკური აქსესუარები, აგრეთვე ვიზუალური აქსესუარები, აქ იგულისხმება кейსები, ეკრანის ბრონირებული დამცავები და ასე შემდეგ. აგრეთვე აღნიშნავ იმასაც, რომ პროდუქციის გარდა ჩვენი მაღაზია ეწევა აგრეთვე სერვისულ მომსახურებასაც. აქ შეგიძლიათ მიიღოთ სრული პროგრამული სერვისული მომსახურება და აგრეთვე ტექნიკური სერვისიც. Сул ცოტა ხნის წინ iStyle-მა ამერიკულ Apple-თან ხელშეკრულებაც გააფორმა, რომლის ფარგლებშიც iStyle-ის გუნდი Apple-ის ოფიციალური წარმომადგენლებისგან გარკვეულ რეკომენდაციებსაც იღებს. iStyle-მა სწორედ Apple-თან კომუნიკაციის შემდგომ განაახლა მაღაზიის ინტერიერი და merchandising-ის მიმართულებით გარკვეული ცვლილებებიც განახორციელა. მინდა აღნიშნო ისიც, რომ უკვე ჩემო კომპანიამ გააფორმა ხელშეკრულება Apple-თან, შესაბამისად Apple-ის წარმომადგენლობა უშუალოდ გვაძლევს რეკომენდაციებს ჩვენი ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებით. მინდა აღნიშნო ისიც, რომ მოცემული მაღაზია უკვე განახლდა დაახლოებით ერთი თვის წინ. ამ განახლებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა სწორედ Apple-მა. მისი რეკომენდაციით მოხდა ინტერიერის შეცვლა, ძვირადღირებული lightbox-ების დამატება, აგრეთვე merchandising-ის ცვლილება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ Apple-მა ჩვენ უფლება მოგცა, რომ გამოიყიდა სერტიფიცირებული პროდუქცია, ოფიციალური პროდუქცია, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელი ჩვენთან შეძენილ პროდუქციაზე იღებს უკვე Apple-ის ოფიციალურ გარანტიას. ოფიციალურ გარანტიაში გულისხმობა ის, რომ შეძენიდან 1 წლის განმავლობაში ქარხნული წონის შემთხვევაში მოცემული პროდუქცია, ჩვენთან შეძენილი პროდუქცია იცვლება ახალში. ამ ეტაპზე iStyle ქართულ ბაზარზე ორი მაღაზიითაა წარმოდგენილი. პეკინის ფილიალთან ერთად კომპანიის პროდუქციის ნახვა EastPoint-იცაა შესაძლებელი. როგორც მენეჯმენტი ამბობს, EastPoint-ის ფილიალი მომხმარებლებს განსაკუთრებულ აქციებსა და ფასდაგლებებს სთავაზობს. Apple-ის აქსესუარების ყიდვა იქ 70%-იანი ფასდაგლებითაა შესაძლებელი. პირველი ფილიალი iStyle-ის იყო გახსნილი EastPoint-ში 2016 წელს. ჩვენთან შეგიძლიათ ისარგებლოთ სპეციალურ შემოთავაზებით, გვაქვს ფასდაგლება როგორც ვიზუალურ აქსესუარებზე, ასევე ტექნიკურ აქსესუარებზე 70%-იანი. მაგალითად, შეგიძლიათ შეიძინოთ iPhone 10-ის кейსები 15 ლარიდან, სხვადასხვა ბრენდის, Baseus-ის, Remax-ის და ასე შემდეგ. გვაქვს ასევე როგორც ჩასადებები, ბრონები, რომლებსაც უკვე არის ფასდაგლებული ფასი, 23 ლარიდან შეგიძლიათ შეიძინოთ მაგალითად iPhone 10-ის ბრონი. ამის გარდა გვაქვს რა თქმა უნდა სხვა მოდელების ჩასადებები, 7-ების, 7 პლუსების, 6-ების და ასე შემდეგ. როგორც iStyle-ის წარმომადგენლები ამბობენ, კომპანიისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება თავის ერთგულ მომხმარებლებზე ზრუნვაა და სამომავლოდ კომპანია მათთვის კიდევ მრავალ აქციას და ფასდაგლებას გეგმავს. ზაფხულის განმავლობაში კომპანია მომხმარებლებს განსაკუთრებულ განოდების აქციას შესთავაზებს, რომელიც გადახდის დაწყებას ყიდვიდან სამთვეში გულისხმობს. საფხუში მოგზაურობას და თან კარტ ფოტოებს არაფერი ჯობია, როდესაც საუბარი გვაქვს თან ისეთ მოგზაურობაზე, რაც დიდი აპარატის საკეთი გიტარება, დიდად არ გვეხალისება ხოლმე და თანამედროვე ტექნიკა ამის შესაძლებლობას იძლევა კიდეც. და თუ ვინმე თქვენი ტექნიკური აღჭურვის განახლებას აპირებთ, მე მგონი მათთვის განსაკუთრებით საინტერესო ამბები გველდება. ნინო მელაძეს, iStyle-ის მარკეტინგის მენეჯერს და ეკატერინე ნანავას, iStyle-ის EastPoint-ის ფილიალის მენეჯერს მასპინძლობთ საქმეთილაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. პირველი კითხვა რაც გამიჩნდა, გარანტიასთან დაკავშირებით, როცა
საუბრობთ რომ უკვე ოფიციალური ეფლის წარმომადგენლობისგან გაგვთნებართვა მიღებული, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ თუ მაგალითად მოგზაურობაზე დავიწყე საუბარი და ახლად ნაყიდი მობილურით სოფლის რომელიმე სხვა ქვეყანაში აღმოვაჩინე, რომ შეცვლა მჭირდება, ამ შემთხვევაში მოქმედებს თუ არა ეს გარანტია სხვა ქვეყნებში? Ჩვენ შემდეგ რაც გავაფორმეთ ხელშეკრულება ეფთან, ჩვენთან უკვე მოქმედებს ოფიციალური გარანტია, ეფლის შეცვლითი გარანტია, ეს არის როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო გარანტია. ანუ ჩვენთან შეძენილი ნივთი შეგიძლიათ უკვე გადაცვალოთ სრულად ახალში ქარხნიწვნის შემთხვევაში საზღვარგარეთაც. ყოფილა უკვე შემთხვევები ჩვენი მომხმარებელი მაგალითად ამასთან წასვლამ გერმანიაში და იქ შეუცვლიათ ნივთი სრულად ახლით. ეს ოფიციალური გარანტია ეფლის გულისხმობს იმას, რომ მთელი წლის განმავლობაში, თუნდაც 365 დღეს, რომ აღმოაჩინოთ წუნი ჩვენთან შეძენილ ნივთში, ეფლის ოფიციალურ სერვისზე თვითონ შეგიცვლით მას სრულად ახლით. ანუ ესე შემთხვევაში ტექნიკა კი არ ექვემდებარება შეკეთებას, არამედ იცვლება სრულად. ეს ძალიან კარგი კონკურენტული ოპერაცია. რაც შეეხება იმ რჩევებს, რომელიც ეფლის ოფისმა ამ შემთხვევაში აისტაილს მისცა, მათ შორის დიზაინთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეფლის სივრცეები ძალიან განსხვავდება ზოგადად ნებისმიერ ქვეყანაში სხვა ტექნიკის მაღაზიებისგან, მინიმალისტური, ძალიან თეთრ გარემოში და კონკრეტული თავად ტექნიკის წინ წამოწევი. თქვენ შემთხვევაში რა ცრულებები, რა რეკომენდაციები იყო? ძირითადი რეკომენდაცია შეეხებოდა მერჩენდაიზინგის ცვლილებას, ან თაროებზე პროდუქციის სწორ განლაგებას. შემდეგ შემოვიტანეთ ხის ფაქტურა, რაც ეფლის თორებისთვის დამახასიათებელია, თეთრი ფერი, როგორც აღნიშნეთ. შევიძინეთ ძვირადღირებული ლაითბოქსები, რაც უფრო ალამაზებს ჩვენს მაღაზიას და მაღაზიის შიდაიერ სახე შეიცვალა, რა საკვირველია. ეს აუცილებელი პირობა იყო იმისათვის, რომ თუნდაც პარტნიორობა ჩამოყალიბებულიყო? კი, ეს აქვს გარკვეული რეკომენდაციები, რომელთა შესრულება აუცილებელია იმისათვის, რომ კომპანიას და ეფლს შორის მოხდეს პარტნიორული ურთიერთობა. მოხმარებელი რამდენად არჩნევს, რამდენად აღიქვავს ამ ყველაფერს? თქვენ უკეთ გეცოდინებათ ერთი კონკრეტული ლოკაციიდან გამომდინარე, როგორი არის მატერიალი? სხვათაშორის ან ძალიან ბევრი მოხმარებელი არჩნევს იმას, რომ ჩვენი ფილიალი შეიცვალა, ძალიან ბევრს მოსწონს ეგ ცვლილება და უფრო ნათელი გახდა ჩვენი მაღაზიაც, ჩვენც კმაყოფილები ვართ. შეუგარელით ძალიან ხართ კმაყოფილო. რა არის ძირითადი ინტერესი ანუ რითი ინტერესდება მომხმარებლები ამ არაჩვეულებრივ სივრცეში? ანუ ყველაზე დიდი მოთხოვნა არის, რა თქმა უნდა, iPhone 10-ზე, რადგან ყველაზე ანუ ჩამოყალიბდა საზოგადოება 10-ია, 6-ია, ანუ აი არა, სხვათაშორის ჯერჯერობით. X-ია, ვისაც უნდა X-ია, ვისაც უნდა 10-ია. ჯერჯერობით. მიძლებს ჩემნაირ არანორმალურს და ელოდებით ახალ მოდელს, ხო? ო, ნუ ახლა აპრილის, სექტემბრის თვე ისეთი ახალი წელია. აი, iPhone-ისთვის ასე. აუცილებლად, აუცილებლად. ბრძანეთ იმ უკვე. ხო, ანუ მომხმარებელი, რა შემიძლია, რა თქმა უნდა, უფრო აინტერესებს განახლებული მოდელები მობილურის, როგორც არის iPhone 8, 8 Plus და 10. რა თქმა უნდა, ყველას უწევთ რეკომენდაციას შეიძინონ ეს ნივთი, ეს პროდუქცია. თან გარანტიის პირობები რადგან არის გამჯობესებული, ყველას მოსწონს ეგ, რა თქმა უნდა, რომ საქართველოში მაღაზიების გარანტია და ზოგადად საერთაშორისო ძალიან მოხმარებას ეს მოსწონს და რა თქმა უნდა, ყოფილია. ეს მიტინგი არის, პრობლემები ისეც, როდესაც მას უსმენდი თქვენთან ერთად, ყველა ფიქრობს, რომ ნებისმიერი აქსესუარი, რომელიც Apple-ს ჭირდება, ну, ვიცით, რომ ის განსაკუთრებული, თქვათ, ხარისხით გამოირჩევა, მაგრამ ფასით შესაბამისი აქვს და მაღაზიაში არ უნდა ვიყიდოთ მაგათად ისეთი кейსები, რომელთაც ტელეფონის გარკვეულ დაცვას ახასიათებს. ფასები, რომელიც ჩვენ დაასახელე ამ სიუჟეტში, ამ მითში ვერ ჯდება. რეალურად რასთან გვაქვს საქმე და რამდენად არის აქსესუარები
არის ოფიციალური წარმომადგენლობისგან და მოთხოვნისას რაზე არის ინტერესი? მაგრამ აინც კი ბანკი. ანუ ყველა შემთხვევაში, როდესაც მობილურ სიძენ თურჩევთ, რომ შეიძინონ აქსესუარები, რადგან ვიზუალური ნაკლის შემთხვევაში შეიძლება ტელეფონი არ შეიცვალოს სახლით. მაგიტომაც ჯობია რა თქმა უნდა რომ დაიცვათ ყველა კუთხიდან, ასე რომ ვთქვათ, ბრონი და кейსი აუცილებელია შენ ზენისთვის. ამის გარდა, ანუ ყველას ვურჩევთ, რომ პროგრამული მომსახურებითაც ისარგებლონ, რადგან ერთი მახასიათებელი აქვს ახალ iPhone-ებს, თუ რეალურად არასწორად გააკეთა მომხმარებელმა, ავტორიზაცია დაავიწყდა პაროლი ან მსგავსი შემთხვევა მოხდა, რეალურად დაიბლოკება მობილური ტელეფონი და ძალიან ცუდღა შეიძლება აღმოჩნდეს, ამიტომ მე მგონი თქვენთან არის სერვისი, რომელიც ყიდვის დროს ამავე მომსახურებაში თქვათ შევა, იმიტომ რომ ბევრი შემთხვევა მქონდა, რომ შეიძლება ახალი ტელეფონი აღმოჩნდა, რომ ფუნქციას კარგავს. კი, კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ჩვენთან iCloud-ის შექმნა, ამის გარდა პროგრამების ჩაწერაც. ყავს პროგრამული კონსულტანტი, რომელიც დაეხმარება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მომხმარებელს. ეს ფასიანი მომსახურებაა? გვაქვს აქციები, ხანდახან შეგვიძლია ვაჩუქოთ ეს პროგრამული მომსახურება, აქციის გარეშე ფასიანია. თვითონ ავტორიზაცია დავამატებ ტელეფონის გააქტიურება, რა თქმა უნდა, უფასო არის. iCloud-ის შექმნა უკვე თვითონ მომხმარებლის სურვილზეა დამოკიდებული და ასეთ შემთხვევაში მოქმედ სრული სტანდარტების დაცვით ვადათ მომხმარებელს იმ ანკეტას, რომის მიხედვითაც არის შევსებული ზუსტად ეს iCloud-ი. დავიწყების შემთხვევაში ეს ანკეტა მუდამ თან ექნება მომხმარებელს, შესაბამისად შეძლებს კითხვების აღდგენას და საკუთარი ტელეფონის გადარჩენას, ასე რომ ვთქვათ. iPhone-ის ყოველწლიურ ახალ წელზე, ქრისმასზე, რაც გინდა ის დავარქვათ. და მანამდეც და მერეც კომუნიკაცია სათავო ოფისთან ეგა რეს საშუალებას გაძლევთ? რამდენად განახლდება ეს ყველაფერი? ჩვენ ვიცით, რომ ახალ მოდელს უნდა ველოდოთ სექტემბრის დასაწყისში, ნუ პირველ დეკადაში, ასე ვთქვათ. მაგრამ რა ხდება, როცა ორი უდიუპირ შორის მიდის ურთიერთობა? აი, რამდენად ხშირად გაძლევენ ამ სხვადასხვა რეკომენდაციებს, რომელიც ნაწილი სავალდებულოდ გასათვალისწინებელი გაქვთ და ნაწილი, ნუ, თქვენი გადასაზღვრით. ნუ, ქართულ რეალობაზე მოსარგები მაინც. ხო. ან ჩვენ შემთხვევაში ფაქტია, რომ ამერიკულს ძალიან დაემსგავსა, არა მარტო ამერიკულს, ევროპულ ქვეყნებში რაც არის, რაც მე ვნახე ახლა სიუჟეტიდან გამომდინარე კადრები, თქვენი გარემო მთლიანად, ასე ვთქვათ, მოარგეს. გავიდნენ რაღაც სტანდარტზე, თუ ეს მაინც უცვალებადია, როგორც მაგ კომპანიას ახასიათებს? ეფს აქვს მუდმივი სტანდარტი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებისმიერი კომპანია, რათა მოახდინოს თანამშრომლობა ეფთან. აღსანიშნავია ისიც, რომ ეფლი ჯერ ელოდება ამ სტანდარტების შემუშავებას კომპანიისგან და უკვე შემდეგ იწყებს მასთან თანამშრომლობას. ანუ ჩვენ შემთხვევაში სტანდარტები შესრულებულია და ამიერიდან უკვე თანამშრომლობთ ეფთან. რაც შეეხება პროდუქციის მოწოდებას, ჩვენ შემთხვევაში ძალიან სწრაფად ხდება ახალი პროდუქციის გამოსვლისთანავე, უკვე ჩვენ თვითონ გვიკავშირდება ეფლის ოფისი, წარმომადგენლობა და გვაწვდიან, უკვე თვითონ ეფლთან გვაწვდიან ტელეფონებს. აგრეთვე ეს ჩემი iPad-ი არის, ეს მოვიტანი თვალსაჩინოების წესს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ქართულ რეალობაში მოხდა ესეთი რამ, რომ ზოგიერთი ბრენდული კომპანიაც კი ის iPhone-ს, რომელიც არ შეესაბამება Apple-ის სტანდარტებს და მინდა დაამახსოვროთ, როგორ შეიძლება რომ თქვენს და მომხმარებელმაც გაიგოს ამის შესახებ. მაგალითად, ახლა გახშირდა ეგრეთ წოდებული refurbished ვერსიების გაყიდვა ზუსტად იგივე ფასად, რა ფასადაც იყიდება Apple-ის ოფიციალური iPhone. Refurbished ვერსია რას ნიშნავს? ეს არის ტელეფონი, რომელიც იქამდე ჰქონდა გამოყენებული მომხმარებელს, ქარხნის წონის შემდეგ ის დაბრუნდა Apple-ის კომპანიაში, შეკეთდა და თავიდან იყიდება. ამიტომაც მომხმარებლებს ვურჩევთ, რომ დააკვირდნენ აქ მოდელის შტრიქ-კოდების ზემოთ რო არის? დიახ, მოდელი უნდა იწყებოდეს აუცილებლად M100-ზე. ეს ანუ აი აქ შტრიხ-კოდების თავზე უნდა იწყებოდეს ეს. ნახეთ, M-ი უნდა იწყებოდეს აუცილებლად. ეს იმას ნიშნავს, რომ ის არ იყო არასდროს დაზიანებული და შეკეთებული. კი, და არავის არასდროს არ გამოუყენები ეს ტელეფონი. ანუ არის სრულად ახალი და ისარგებლებთ Apple-ის ოფიციალურ გარანტიით. აუცილებლად მიაქციეთ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ ეხება არა მხოლოდ iPhone-ს, არამედ Apple-ის ნებისმიერ სხვა ტექნიკასაც. და იგივე ანალოგიურად ყველაფერზე იქნება ეს iPad-ი, საათი, ნებისმიერი უნდა იყოს. M-ი უნდა იწყებოდეს აუცილებლად მოდელის დასახელებაში. მეგობრებო, ყველაზე გარდა იმისა, რომ ძალიან საინტერესო საუბარი იყო, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უკვე იხილავთ BMG-ს გვერდზე, როგორც ვიდეო, ასევე ამის ტექსტუალურ ვერსიას, მთავარი რჩევა, რაც iStyle-ისგან მომდინარეობს და მისი მენეჯერებისგან, კარგად დააკვირდით შტრიხ-კოდების თავზე, თუ გსურთ. ცხადია, ორიგინალის გარდა ტექნიკური წონის გარეშე შეიძინოთ, M-ს M-ით უნდა დაიწყოს ნებისმიერი, ასე ვთქვათ,
ნიფტი, რომელსაც თქვენ შეიძენთ. Ეს არის უკვე გარანტია იმისა, რომ არ იყო შეკეთებული, არ იყო დაბრუნებული და შემდგომ არ არის კვლავ თქვათ გასაღებული თქვენზე. Ძალიან დიდი მადლობა არჩევისთვის. Ესეთი ინფორმაცია სულ აწყდით ჩვენს მომხმარებლებს. Და უნდა მოგვაწოდოთ და ყოველთვის სცადოთ ეს ყველაფერი, რომ ესეთ ფართო მაყურებელმა ნახოს განსაკუთრებით პირველი საშუალება. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. Წარმატებები. Მადლობა თქვენ. Წარმატებები. ინო მელაძეს მადლობა და ეკატერინე ნანავას, კომპანია iStyle იყო ჩვენთან ერთად.